გამარჯობა, მე ვარ ნატა გელაშვილი, პეტრა ჯგუფის მარკეტინგის ხელმძღვანელი და დღეს თქვენთან ერთად განვიხილავ ჩვენი ზღვისპირა პროექტის პეტრასი რიზორტის ფარგლებში წარმოდგენილი უძრავი ქონების ტიპებს, რომელთა გაყიდვაც აქტიურად მიმდინარეობს და ასევე დავასახელებ ფაქტორებს, რომლებიც დაგეხმარებათ შეარჩიოთ მათგან ერთ-ერთი. თუ ეძებთ შედარებით ბიუჯეტურ უძრავ ქონებას და გეგმავთ მის შეძენას როგორც გასაქირავებლად, ასევე დასასვენებელი და საცხოვრებელი მიზნით, გირჩევდით, რომ შეიძინოთ უკვე აქტიურად გაყიდვადი B ან C ბლოკიდან ერთ-ერთი. იმ შემთხვევაში, თუ თქვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია კომფორტი და უპირატესობას ანიჭებთ დაბალ შენობებს, გირჩევდით, რომ შეიძინოთ K ან D ბლოკის რომელიმე რეზიდენცია. ხო, თუ თქვენთვის მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მაღალი საინვესტიციო სარგებელი და ასევე ეძებთ ახალ შესაძლებლობებს გახდეთ საერთაშორისო ბრენდის პარტნიორი, გირჩევდით პულმანის რეზიდენციებს, რომლებიც წარმოდგენილია ორ სხვადასხვა ბლოკში და მათი მშენებლობა 2028 წელს დასრულდება. კიდევ უფრო მეტი დეტალის გასაგებად გირჩევთ დაჯავშნოთ ვიზიტი ჩვენს გაყიდვების ლაუნჯში, განახლებულ მისამართზე ჭაბუა ამირეჯიბის გზატკეცილი ნომერი 2 და გაიაროთ კონსულტაცია პირად მენეჯერთან.